რა გავზარე, არ მაცდია. რაზე გავჩერდით ხო? რაზე გავჩერდით მე თუნდაც აღარ ვიცი უკვე, შტავებიელი მე უკვე. სისტემას რომელსაც არ ექნება ეგრეთ წოდებული პანელში, ну საერთოდ რაზე არის საუბარი? არ ვიცი და მე წინ ზოგიერთ პროფესორებს როცა მიუთითებ მის ადგილს, დაანებეთ ხალხო თავი, დაანებეთ. გამოაცხეთ პური. არ ვიცი, ჟუაჩკა დაღეჭეთ ბოლოს და ბოლოს. დაანებეთ თავი, მაშინ რა საერთოდ გაგებაში არ ახარ, დაანე. რატო აზარალებთ ხალხს გაცო? რატო? დაანებეთ თავი. დაანებეთ იმაში რა საერთოდ გაგებაში არ ახარ, კიდევჯერ ვიმეორე. ამას წესებულება აჭირდება სისტემას, რომელსაც დასვავა. მარტო აბრატკაზე და ეს საცუდავი სისტემა კიდე რაღაცას ინერციულად პრინციპში აცხელებდა, რა თქობდა ბჭყალებში. ორ სამრადიატორს, ნუ კიდე გაიკვირდებათ, ესე იგი სისტემა კიდე ცდილობს უტენო ადამიანების ჩანართვით, ანუ დანამატების გარეშე კი არა, უჩვენ სახელმწიფოში არის მიღებული კი ტერმინოლოგიაში, დანამატებით კიდე ცდილობს სისტემა ამუშაოს, არ ვიცი, ძალიან რა თქმა რა თქვა. ეგრეთ წოდებული პრინციპში უკვე საბალანსირო ვენტილი გაშვებული არის, ეს უკვე ჩემი ჩამატებულია, იმიტომ რომ ზემოთაური რადიატორი და ეს უშილკას ამდენი ნაკადი აჭდება მეთომეთეს პირველებია. ამიტომ გავუშვებთ იქ ის ნაკადი, როგორიც საჭიროა. აი ეგრეთ წოდებული რაც არის გადაკეთებული, რაც საერთოდ არ ქონა პანაჩაზე, ეს იყო პრინციპში ეს საბრათკაზე იყო ნამჟდარი, ანუ სისტემა მუშაობდა თვითნებურად. პატარა წრეში ტრიალეთ. ჩამატებული იქ აუცილებელი საციркуляციო ნასოსი, ეს იყო უშუალოდ ბოილერის კონტურზე, ეგრეთ წოდებული ავტომატიური ელექტრონული კლაპანი ხედავთ იქ, იქით ამხარეს სრულში მეგობრებო ყოველთვიურ ვერტიკალურ როსადეს ამეთომეთეს ბოილერი იყოფება ზემოთ, ამასობაში ქვაბი იყოფება ქვემოთ. აუცილებლად არის საჭირო ჰაერის ავტომატიური გამომშვები ბოილერში, ბოილერის კონტურში არ ჩავა და იქნება ყოველთვის მუდამ აქ პრობა, ამიტომ იქით ამხარეს აღარ შევძები აქ, მე აქ ვერ შევეტევი მე მგონი პრინციპში, იქით აღენი ავტომატიური ჰაერის გამომშვები. თავისი საფართოებელი აუზით აუცილებლად, იმიტომ რომ წყლის გაფართოების კოეფიციენტი არ გავიწყდება არასოდეს, ამიტომ ხდება სისტემაში ახლა როგორ. ჩაერთო გათბობის სისტემა, საერთოდ გათბობის სისტემა მიიღო. აი უღენია ბოილერს, ეგრეთ წოდებული ბოილერის თერმოსტატი, ის უკან ამხარეს არის არჩანს, მიიღო ეგრეთ წოდებული პრინციპში იმპულსი აძლევს ის ტემპერატურ რეჟიმი, რაც არის მითითებული თერმოსტატზე, ჩაერთო ნასოსი, გაიხსნა კლაპანი. პრიორიტეტი ყოველთვის უნდა ქონდეს ამ შემთხვევაში, მითუმეტეს 24 კილოვატიანი ქვაბის შემთხვევაში, ორკონტურიანი ქვაბის შემთხვევაში პრიორიტეტი ყოველთვის აქ ენიჭება წყალს, მაგრამ 100 ლიტრიანი მოცულობის შემთხვევაში ამასობაში 100 ლიტრი გვაქვს, 12 კილოვატი ჩვეულებრივი მოვლენაა. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, მეგობრებო, პროფესორებო, დაიმასოთ. 12 კილოვატი ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, რომ 75 გრადუსიანზე. ნე 75 ის არ უჭდება, 65 გრადუსია რეჟიმზე ქვაბზე გვექნება დაყანებული 65 გრადუსიანი ტემპერატურა, გაგვიცხონოს 10-15 წუთში. 15 მაქსიმალური 20 წუთი. გაცხელდეს და გაჩერდეს. ნასოსი ჩერდება, თერმოსტატი აძლევს იმპულსურ ეგრეთ წოდებულ პრინციპში. იმპულსი იკეტება, ჩერდება ნასოსი, იკეტება ავტომატური კლაპანი. გათბობა გადადის შუბ რეჟიმზე, გათბობის სისტემაზე. ამიტომ ამ გათბობის სისტემაში იმიტომ ხარ უხომ მე ტერმინოლოგიას არის ორი კონტური. გათბობის კონტური, ცხელეწყლის კონტური. ამ შემთხვევაში და თუ კი მიიღეთ თქვენ პრინციპში საერთოდ დაუშვებელია ეს და ყოველ სტილო მე პრინციპში 24 კილოვატიანი ქვაბის ორკონტურიანი შემთხვევაში 24 კილოვატიან საერთოდ მნიშვნელობა უკაცრავად, ორკონტურიანი ქვაბის შემთხვევაში საერთოდ არ უნდა იყოს ბოილერი. უნდა ეცადოთ ისე მეგობრებო, რომ ორ საერთოდ ორკონტურიანი ქვაბის შემთხვევაში ბოილერი, ეგრეთ წოდებული ცხელეწყლის ბოილერის ხმარებაში საერთოდ გამოყენებული არ იყოს, მაგრამ თუ კი შეხვდათ, თუ კი დაგხვდათ, არა პრობლემა, ამისაც ყოფას შეიძლება პრინციპში ელემენტარული არის, მაგრამ ყოველ პრიორიტეტი უნდა მიენიჭოს ბოილერს, ცხელეწყლის მოხმარებას. ცხელეწყალი იმ რესურსით ავიდა, 100 ლიტრი არის შეეავსო, გაგვიცხელა, გაჩერდა. არ არის გახარჯო, გაჩერდა. ითვება გათბობა გათბობის სისტემაზე და მუშაობს ჩვენ რეჟიმზე. გამოსული არის ეგრეთ წოდებული პრინციპში უკვე აბრატკა, წავიდა ეს მილე, თქვენ წარმოიდგინეთ. ამიტომ დავაროქე მე ამას სიურპრიზების ოთახი. გაიგე ხ ადამიანმა აქ სად რამილი მიდის და სად მიდის. რას უერთდება. არა ბოლოს და ბოლოს პრინციპში დიაგნოზი მაინც დაშვნილია. აი ეგრეთ წოდებული სადაც იყო ეს პერიმეტრი გადადებული. რა ვიცი, რომ ვიხმარო ეს ბჭყალებში, მაგრამ პრინციპში მაპატიოს. მე უმრავლესობა, მაგრამ მაგარი უტვინო უნდა იყოს ადამიანი, გააკეთო სისტემა ისე, რომ საერთოდ არ იმუშაოს. მაპატიოთ კიდევ ერთჯერ ამ ტერმინოლოგიისთვის და ორს მოგმართოთ მეგრულებო იმაში. დააკვირდით ყოველთვის იმას, გაითვალისწინეთ ყოველგვარი ნიუანსი. სუ თავიდანვე, სათავიდანვე, რა ქონდეთ და არ მიიღოთ საბოლოო ჯამში ასეთი შედეგი. აქ იყო მიღებული ზუსტად ასეთი შედეგი. გავაკეთეთ რემონტი, გავედით ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ ბჭყალებში მაპატიოთ დამკაში, ეხლა ვიწყებთ დანგრევას. გავიგოთ რა მილი სად მიდის, იმიტომ რომ აქ იმდენი სიურპრიზები იყო ჩადებული. 10 15 წელი ვენტელე ტრაინიკები მიხმართული სადაც კედლებში ქაოსურად ეს მრიცხველი ახალი ჩაყენებულია, რომელი მილი სად მიდის? თქვენ წარმოიდგინეთ ეგრეთ წოდებული პადაშა ზემოდან ჩამოდის აი აქ თუ აკვირდებით. აი ეს მუხლით და მიდის იატაკში.
და აბრად კაი გზემოდან ჩამოდის. აი ა ფიქრიფება. აი მონაკვეთზე გამოდის აქ, აქ ადრე იყო, აი აქ აქ თამხარეს იყო ერთი რადიატორი, გაუქმებულია. მოდის აქ. ასე ფიქრობ მე, წავიდა იმ რადიატორზე მიწოდება და იქთა მონაკვეთებზე, იქთა სივრცეზე ასე ბუხრის გასვრებ. იქ მეორე სართულია ხოლმე გავიწყლათ. ის ორი რადიატორი იქ არის. ამიტომ გაკეთდა რემონტი, ადამიანები დაკეთები ელოდებიან, უკვე, ასე ვთქვათ, პრინციპში ახალი წლის ეგეწოდებული რა, ახალი წლის დღესასწაულები გვიახლოვდება, ამიტომ მე აღმაშენებლის ხეივანზე. სეზონია დაწყებული. მოდი შეთა ტერმინოლოგიისთვის ფულის კეთების და ამასობაში გათმობა არა გვაქვს, ცხელი წყალი არა გვაქვს. ბაბაბა, ამ სიურპრიზები, სიურპრიზების ოთახების გვაქვს. ამიტომ გაითვალისწინეთ, მეგობრებო. ჩემო მომავალ დაკვეთებს ასე გუთმით. გაითვალისწინეთ ის, რაც არ უნდა ექვემდებარებოდეს იმას, აი რაც აი ესე ჩემთვის პრინციპში არის მიუღებელი, ასე ლოგიკას არ ექვემდებარება. საერთოდ. აი საერთოდ არ ექვემდებარება, რომელი მილი საერთოდ სადაც 1-5 სახეობი ჯერ მილებია ჩაყოლებული. სისტემა გამართულია, ჩემთვის ყოველთვის შოლი რეჟიმი არის და არის უცნობოდ ზოგიერთ ემა არიან იქ. ჩასაფრებულები მაპატიეთ. დამებრამ ის უკვე ენა. ვერ მიიღებთ იმას. სიმე, ჩვენ რა მუშაობს? ფავთან, ხმის გარეშე იდეალურად 24 კილოვატიანი მუშაობს, თავის საქმეს აკეთებს მეგობრებო. რა ხელა უტვინო იმა იყო, კიდე ადამიანის პრინციპში რომ დასვა დიაგნოზი, სისტემა, ანუ გააღო კარადა, ქვაბის ბრალია, ანუ სისტემაში გრავდება, შეიძლება საერთოდ ვენტილი არის დაკეტილი. ქვაბი არის შუაში, ჭალებში, შუაში, ხო ხდებით ეს შუა? რას ექვემდებარება? 32 არის საერთოდ, თქვენ რა თქო 64 კილოვატიანი. მეგონი 64 კილოვატიანი უფრო ძვირი ხარ. აი ასე გასწავლეთ ჩვენ სკოლაში მათემატიკას ისე მახსოვს. წარმატებები მეგობრებო, კიდევ ერთხელ და ერთხელ დროებით გაითვალისწინეთ ის, რასაც ვიზახი, მეგონი დავიღალე მეც უკვე, მაგრამ ამასობაში ვიზახი და ამასობაში ზოგიერთებს აი ეს სურათი პრინციპში შესაბამისი იქნება. ბაბაბამ. ნუ გაიგეთ ასე თრკებს მეგობრებო. აი ასე თრკებს ნუ გააკეთებინებთ იმათ, ვინც საერთოდ გაგებაში არ არის, რა ხდება გათბობის სისტემებში და იმათაც ეძღვნით, აი ეს ზუსტად იმათვის არის მიკუთვნილი, ეს ზუსტად აი იმათვის არის შესაბამისი სურათი, გამოხატულება დამშვენებული, ეს ამას ქვია რუსულად სტაიაჩი რაგა. აი ზუსტად ეს სტაიაჩი რაგა მოუხდებათ მათ. დაანებეთ თავი. წარმატებები მეგობრებო, დამდე გახალ წელს გილოცავთ, ბრავას დაესწარით. მომავალ შეხვედრამდე. ცირკულაციის ნასოსი, ამასობაში ციკულაციის ნასოსი გათბობის. ამ მომენტზე გავჩერდეთ მეგობრებო, უკაცრავად ბოლო ორი რადიატორი, ეგრეთ წოდებული შუალედურები საოცრად დაბალანსირება ჭირდება, პირველოს მით უმეტეს დაბალანსირება ჭირდება, ამას ყოველთვის ვიმეორებ და დაემახსოვრეთ, რომ ბოლო ორ რადიატორს მიეწოდოს ის ხარში, ის ხარჯი, ის ნაკადი, რაც არის მათთვის საჭირო. ორივე რადიატორი არის გაღუნებული, ვაქ ტაშკენტი ახაც პრინციპში 1-2 ამასობაში 3 ფანჯარა, ცოტა დათვლი პროცესში აქ უხეშ შესუმაც არის პრინციპში, მე აქ რადიატორების რაოდენობას პრინციპში უკმარისობა არის და მით უმეტეს პრინციპში ამას ნუ წაეხმარება პრინციპში ეს რადიატორი. შევდივართ ვანაში, ეგრეთ წოდებული საშრობი, ესეც გაღუნებული. გავდივართ, ესე იგი სისტემაში სულ გვაქვს 11 რადიატორი. 11 რადიატორი, ეს პირველი სართული და წელა ვიყავით მეორე სართულზე. ეს პირველი სართული შუალედური ოთახი და ისინი დაბალანსირებულია, აუცილებლად დაბალანსირება ჭირდება შუალედურებს, ვიმეორე პირველი, მეორე, ელეწოდებულ საშრობს და დამცხები კონტური და მომავალის აუცილებელი. აუცილებელი და მით უმეტეს პირველი საშრობი, ეს ხო აუცილებელი და აუცილებელია. ეხა ავდივართ ზემოთ. ნუ როგორც იქნა, სულ ზემოთ. ამასობაში სვანეში არა. იუჯუბად ამას ქვია დავარქვი მეგონი სიურპრიზების ოთახი. ბაბაბამ. სიურპრიზების ოთახი.
სიურპრიზების ოთახი ვერ მოგცოთ, მეგობრებო. ასეთიანი ბოილერი შემოდებული. სანუზელი არის ქვემოთ, ანუ სველი ძირთელი არის ქვემოთ, აბაზანა, ზემო და შემოდებული. მომსახურება 0, დაცხის პროცესი 0, ბერმუდის ტრიუგოლნიკები, სამკუთხედები, მაპატიეთ, ხანდახან კიდეც გამომიხდება ხოლმე, კიდევ ერთჯერ და ერთჯერ, მაპატიეთ რუსული. მაგრამ საერთოდ პრინციპში, საერთო ჯამში, მაინც მოუნახეთ მიზეზი და მაინც ნახე ის, რაც იყო, რასაც საერთოდ არ ექვემდებარება ჩემი ლოგიკა, არ ვიცი, რანაირად კიდევს და კიდევენ ადამიანები ხელს იმაში, რაში საერთოდ გაგება შენ არიანს. ანუ აქ საერთოდ პრინციპში იყო ისა და ერთებული, ერთწოდებული საშრობე, ეს არის აი ქვემოთ ზუსტად ის მილები, ჩამავალი ქვემოთა წერტილზე, სულ წერტილზე იყო ნამჟდარი, ერთწოდებული აბრატკაზე, აბრატკა მოდის ქვაბი და ანუ სისტემა საერთოდ პრინციპში პადა ჩა არ ქონდა, მეგობრებო, წარმოიდგინეთ, სისტემა საერთოდ პადა ჩა არ ქონდა. არ ვიცი, ვიყვირო, თუ გავგიზდე, თუ გავაფრინე. ნები დამთავრებულია, მეგობრებო, სისტემა აღმაშენებელზე მიყოფებით. ორსათულიანი სასტუმროა. სადაც საერთო ფართია. თუ არ რო არ შევწდე, სადაც 150-160 კვადრატი, კი, სადაც 170 კვადრატამდე იქნება. ორი რადიატორი ზემოთ დამონტაჟებული. სისტემა თუ გახსოვთ, ეს სისტემა იყო წინათ ნაჩვენები, საერთოდ არ მუშაობდა, საერთოდ არ მუშაობდა არა. საერთოდ ისე იყო გაკეთებული, რომ აქ ყველანაირად ადამიანმა ეცოდა ისე, რომ სისტემა არამუშავებულიყო. გიდრავლიკას თავი დავანებოთ, საერთოდ პრინციპში ყველაფერს თავი დავანებოთ, სისტემა ადამიანმა როგორ უნდა აწყო ისე, როგორ საერთოდ პრინციპში, რომ საერთოდ არ მუშაობს, არ ვიცი, ეს ნონსენსია. ასე სასწაულები მხოლოდ საქართველოში ხდება. ეს ჩამონტაჟებული დაემატათ მეორე სართულზე. ორი რადიატორი, ლევან, გაგუღულებულია შენი ორი რადიატორი. მეგონე, ჩემი კოლეგაა ლევანე. ლევანე, გასწავლე მე ის როგორც საჭირო და მე მგონი შენ ბარეულს აჯობებ. ადამიანის სპეციფიკა არის, თვითონ არის განათლებით ელექტრონო, უფრო ელექტრონულ საკითხებში არის ჩახედული. რა ადამიანი პრინციპში შრომობს, აკეთებს თავის საქმეს 5-იანზე. Ну, თხოვნის დამიხედვით ეს იყო დამკვეთის თხოვნა, ჩამოტებული იყო ორი რადიატორი. ლევან, ნუ ნერვიულობ, ორი რადიატორი არის გაღუნებული. არის ტაშკენტი. შენ ჩამოტაჟებულ სათულზე. ჩავდივარ თქვენოთ, მეგობრებო. სულ ქემოთ. სვანეში როცა მივიდივარ, სულ ზემოთ. აქ როცა ჩამოდივარ თბილისში, სულ ქემოთ. რამეშველება, სად გავიქცე. ერთი კიდე სპარლა, აი გადავხედავ აღმაშენებლის ხეებანზე ვართ. რადიატორი. ეს ის გაღუნებული. გავდივართ შვალედული, ეს არის კუხნა. თავარი სიურპრიზი მე შემოგიტოვეთ მეგობრებო, აი აქ თუ გახსოვთ, აი იქ. ამას მე განახეთ. იმ პროფესორსაც ეკუთვნის ეს. არ ვიცი რა ქვია, დამავიწყა, არც მინდა პრინციპში გავაჟღერო. გაღება, ანუ მოსვლის თანავე, ასეთი სპეციფიკით მუშაობენ პროფესორები. გავაღეთ შკაფი და არ მოგვეწონა ქვაბი. მე რა, სიმია და არ მოგვეწონა 24 კილოვატიანი, არა თურმე საკმარისი. უნდა ჩავაყენოთ 32-იანი. 32-იანიც არა. ვასია, ვასიას დავარქმევდი მე იმას. 64-იანი დავაყენო, რომ იმუშაოს. 24 კილოვატიანი, მეგობრებო, სიმეს ქვაბი, რომელიც მუშაობს მშვენივრად. ბიზნარი კანი როი თქვენ ამან მაბადია ჩემ რუსულში ხანახარო გავამიხდება პრეტენზიების გარეშე. ბოილერზეც იქ გაჩვენეთ მე ალბათ. ჩვენი როთ მუშაობს. იმ ადამიანმა არის 20 კილოვატიანი ქვაბი. თავისი ფუნქციონალი ყოფნის იქაც და იქაც. 12 კილოვატი ბოილერზე აქ ორი რადიატორი, სპანაში ცოტა არეულ გარეულობა ეპატრონები. ემზადებია. გაღუნებული არის ეს რადიატორის ბოლო დაბალანსირება, მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, ეს ყოველთვის აუცილებელია. აქ პრინციპში გვაქვს საერთო ჯამში თავისი საშუბები 11 რადიატორი, ანუ სადღაც 65-75%-იანი ათვლით პირველ რადიატორთან მიმართებაში დაბალანსირება ეს აუცილებელია. იმიტომ რომ, აი ზუსტად იმიტომ რომ აი, ამ რადიატორის პრინციპში იმხელა ხარჯი მიწოდება აჭდება, მაგრამ ყველაზე ხარჯიანები გვაქვს აი ეს. ეს ორი, რომელსაც ჭირდება, ამიტომ ჭირდება ამას 65%-იანი პირველ მეტალთან. პირველ საბალანსირო რადიატორიდან დაწყებული შვენივრად მას აღუნებული ორივე რადიატორი. შვენივრად მეორე მეგობრებო, დავკეტოთ ფანჯრები. დავზოგოთ რესურსი. ღია ფანჯრები.